გამარჯობათ ხალხო. სასინქრედია. გამარჯობათ ხალხო. ძალიან მარტო იჯდებოდა და ძალიან ძლიერი იყო. მისი ცოლი მოკლეს. და ის წაიყვანეს სხვაგან. მას წარწერები აქვს და ძლიერია. ის ველურად გაზარდეს. და კონი ერთი საჭმელიც არ აქვს ნაჭა. უხეშად ზრდიდნენ ამუშავებს. თუნდაც დებილობებს ამბობ. გამორჩა. დიდი კუნთებიც კი ქონდა, ხო იცი? მოიცა. მას რაღაცა მოუვიდა სახეზე. მან ადამიანები ძალიან მალე მოკლა. მათი კვლა ძალიან დიდი ხანია დაიწყო. ის ძლიერია და გაიქცა. ახლა ის ბრძოლობს ყველას კლავს, ვინც გზაზე გადაეღობება. ზანგი ასასინი ჩემი დედას ფიცავარ. დაგხოცავთ თქვენი ზანგულა. ჭირიქა, ქატუაქა, ქვილიქა, ყველა ასასინი.